არსებობს თუ არა ქვეყანაში არალეგალური ორმაგი მოქალაქეობა. ჯავახეთის სომხური მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი შესაძლოა საქართველოს მოქალაქეობის გარეშე დარჩეს. ქართული პასპორტის პარალელურად ისინი სომხეთის რესპუბლიკის პასპორტებსაც ფლობენ. ნაკლებ სავარაუდოა, რომ ამ ინფორმაციას საქართველოს შესაბამისი უწყებები არ ფლობდნენ, თუმცა როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლება ამაზე თვალს ხუჭავს. საქართველოს კანონმდებლობით თუ პირი სხვა ნებისმიერი ქვეყნის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის ფლობელი ხდება, ის ავტომატურად კარგავს საქართველოს მოქალაქეობას. ახალქალაქის მკვიდრი, ჩვენი ანონიმი რესპონდენტი საქართველოს მოქალაქეა. თუმცა ამბობს, რომ სომხეთის რესპუბლიკის პასპორტის აღება არ გასჭირვებია. მისი თქმით, მეზობელი ქვეყნის კანონმდებლობა ორმაგ მოქალაქეობას ითვალისწინებს. Давно имеете два паспорта, как армянский, так и грузинский? Ну, у меня уже 3 года. Третий год, вернее, как есть и грузинский паспорт, и армянский паспорт. А многие в Ахалкалаке имеют оба паспорта? В принципе, у военного количества есть эти паспорта, ну, несколько сотен, точно. Информация семи шесахе про махалкалакелебис надзил, сакартвелос паспорт из гарда, сомхури паспорт из акт, адгилобривим цховреблебиц адастуребен. ჩერიშვილი რუსეთში ცხოვრობს. მის თანახავად რომ ჩავიდე სომხეთის პასპორტს ავიღებდი. თუმცა ფული არ მაქვს. ესე იგი ბევრს აქვს სომხეთის პასპორტი. იაგარო და? კი, აქვს სომხეთის პასპორტი, რადგან სომხური პასპორტით რუსეთში ჩასვლა შესაძლებელია. საქართველოს პასპორტით კი შეუძლებელი. ახალქალაქში მოსახლეობის უკანასკნელი აღწერის მიხედვით 9400 ადამიანი ცხოვრობს, რომელთაგან 95% სომეხი ეროვნებისაა. ქალაქში მცხოვრებთა მნიშვნელოვან ნაწილს როგორც საქართველოს, ასევე სომხეთის პასპორტი აქვს. ადგილობრივი მცხოვრებლების თქმით, მათ მეზობელი სახელმწიფოს დოკუმენტი რუსეთში დაუბრკოლებლად გამგზავრებისთვის ასაჭიროებათ. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანის განცხადებით, ჯავახეთში არსებული ორპასპორტიანობის შესახებ ხელისუფლებაც ინფორმირებულია. ამ თუ ჯავახეთშიც რა თქმა უნდა არიან ადამიანები, რომელთაც ორი პასპორტი გააჩნიათ, სამი პასპორტი გააჩნიათ, საქართველოს, სომხეთის, რუსეთის, ან საქართველოს და სომხეთის, ან საქართველოს და რუსეთის. როგორც ჩანს, ეს პრობლემა ვთქვათ არ აღელვებს საქართველოს, არ საქართველოს ხელისუფლებას. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით თუ პირი სხვა ნებისმიერი ქვეყნის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის მფლობელი ხდება, საქართველოს მოქალაქეობას ავტომატურად კარგავს.